ძმისშვილის მკვლელობის გამო დაკავებულისთვის ბრალი ამ დრომდე არ წარუდგენიათ ვალერი ირემაძე ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება. ის იზოლატორიდან ფსიქიატრიულ კლინიკაში გადაიყვანეს. ადვოკატი საქმის გადაკვალიფიცირებას ითხოვს, რადგან ამბობს, რომ 14 წლის მოზარდის მკვლელობისათვის დაკავებული სავარაუდოდ შეურაცხადია. ნანუკა ქაჯაიამ იცის მეტი დეტალი. ნანუკა, კიდევ რას ამბობს დაკავებულის ინტერესების დამცველი და ასევე საინტერესოა ექიმების პირველადი შეფასებაც. Tamta რუსთავის ფსიქიკური აშლილობის ცენტრში აცხადებენ, რომ პაციენტთან ექიმებს აქვთ მინიმალური კომუნიკაცია, ფაქტობრივად ის კომუნიკაციაში არ შედის ექიმებთან და შესაბამისად მედიკოსებისათვის უცნობია დაკავებული ვალერი ირემაძე აცნობიერებს თუ არა გუში მომხდარ ფაქტს. რუსთავის ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრის დირექტორმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა, რომ მას აქვს ინფორმაცია დაკავებულის ოჯახის წევრებისგან, რომ 29 წლის მამაკაცს ბოლო 10 დღის განმავლობაში ჰქონდა ძილის პრობლემა, იყო გარკვეულწილად აგრესიული და როგორც ექიმები აცხადებენ, მინიმალური კონტაქტითაც კი ნათელი არის ის, რომ ფსიქიკური პრობლემები აქვს დაკავებულს, თუმცა რა სახის პრობლემები ამაზე ექიმებს უჭირთ წინასწარ განცხადებების გაკეთება, თუმცა ჩვენთან საუბრისას მათ ისიც განაცხადეს, რომ წლების განმავლობაში, რამდენიმე წლის წინ დაკავებული 29 წლის მამაკაცი ფსიქიკური აშლილობის გამო მკურნალობდა. რაც შეეხება ბრალს, გეტყვით, რომ გუშინ გვიან ღამით გადმოიყვანეს ფსიქიკური აშლილობით დაკავებული ვალერი ირემაძე ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრში, რადგან შენგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ექიმების რეკომენდაცია იყო, რომ ფსიქიატრიულში გადმოეყვანათ, ბრალი ჯერჯერობით არ წარუდგენიათ 13 წლის მოზარდის მკვლელობისათვის, დაკავებულისათვის. ადვოკატი აცხადებს, რომ ის მოითხოვს ბრალის გადაკვალიფიცირებას, რადგან როგორც ადვოკატი ამბობს, შესაძლოა ის ვერაცნობიერებდა ჩადენილ დანაშაულს. აშკარა ფსიქიკური აშლილობის ნიშნები, ეხა ამას ვერსად ვერ გავექცევით და იმისთვის რომ ზოგადად ვისაუბროთ ადამიანის ბრალდების საკითხზე და ვისაუბროთ იმაზე თუ ზოგადად შეიძლება და თუ არა ბრალად შეერაცხოს პიროვნებას, ესა თუ ის ქმედება აუცილებელია დადგინდეს შესაბამისი წესით, ასე ვთქვათ, ის აცნობიერებდა თუ არა ქმედების ჩადენის მომენტში მისი ქმედების მარცხწინააღმდეგობას. ნუ ეს რა თქმა უნდა არის უკვე ექსპერტიზის საკითხი, გულგრილობა და თუ ეს საკითხი, დამდგარ შედეგთან მიმართებით გარკვეულ კავშირშია, ამასთან დაკავშირებით შესაძლებელია მიუმართოთ შემდგომ სამართალდამცავ ორგანოებს, რომლებიც აწარმოებენ აღნიშნულთან დაკავშირებით გამოძიებას და პაციენტს ბოლო 10 დღიდან 2 კვირამდე ჰქონდა რაღაცა ფსიქოზური მდგომარეობა და შესაბამისი პაციენტთან მინიმალისტური კონტაქტით ამ გადმოცემული ანამნეზური ცნობების საფუძველზე ექიმის შეფასებით შესაბამისი დანიშნულება მიცა, გუშინ ღამე პაციენტს ეძინა ამ დანიშნულების მიცემის შემდეგ, დღეს გამოიღვიძა ძალიან გვიან, ასევე არ სურს, არ გესაუბრება. 13 წლის მოზარდის ცხედარი ექსპერტიზის ეროვნული ბიუროდან ეკლესიაში, რუსთავის ერთ-ერთ ეკლესიაში გადაასვენეს. ოჯახის სამძიმარ სწორედ ეკლესიაში იღებს. დღეს გამთენისას ჩამოფრინდა საქართველოში პოლონეთიდან გარდაცვლილი 13 წლის ბავშვის მამა. ოჯახი ამბობს, რომ მათთვის ეს მომხდარი არის დიდი ტრაგედია და ედიდებიან მედიასთან კომუნიკაციას, თუმცა პირდაპირ საუბრობენ და პასუხისმგებლობაზე საუბრობს დაკავებული ვალერი ირემაძის მეგობრები. ისინი პასუხისმგებლობას ქავთარაძეზე მდებარე ფსიქიატრიულ კლინიკას აკისრებენ. მეგობრები იხსენებენ, რომ ვალერი ირემაძე კლინიკაში შაბათს მიიყვანეს. 5 მეგობარი ახლდა მეუღლესთან ერთად ვალერი ირემაძეს. მათ ექიმებს დეტალურად მოუყვნენ თუ რა ჩივილები ჰქონდა ირემაძეს, რომ ის ვერ იძინებდა ბოლო 2 კვირის განმავლობაში, ჰქონდა გარკვეულწილად მოლანდებები, ეშინოდა ქუჩაში გაცვლა და ერიდებოდა ხალხთან კომუნიკაციას, თუმცა ამბობენ, რომ ექიმებმა გულთან ახლოს არ მიიტანეს მომხდარი და პაციენტი არ დაიტოვეს. გარდა ამისა, ამბობენ, რომ ფსიქიატრიულ განყოფილებაში უთხრეს უარი, რადგან განუცხადეს, რომ ადგილები არ იყო ფსიქიატრიულში, ხოლო ნარკოლოგიურ განყოფილებაში მოსთხოვეს 3000 ლარი. მეგობრები ასევე პირდაპირ ამბობენ იმას, რომ კლინიკა უნდა დაინტერესებულიყო ამ პაციენტით, რადგან მას სახელმწიფო პენსია ეძლეოდა. უშუალოდ რომ მოვისმენთ ეს ყველაფერი, ჩვენი მეგობარი ვერ იყო კარგად, შემდეგ გავუწეთ ესეთი პირველადი დახმარება. რასაკეთებდა? აუწყდებოდა რაღაცეები,
რაღაც რამოდენიმე წლის უკან გადახდა ამბებს გველაპარაკებოდა და ეგონა რომ იმ წუთში იყო მომხდარი. ბავშვობაში ეპილეფსია ქონა გადატანილი. ეხლა ჩვენთან ერთად რო გითხრა რომ გიჟდებოდა ესეთ რაღაცები ემართებოდა არასდროს. უბრალოდ თუ ცოტა შეიძლება დაგველია ხოლმე ცოტა წინას სიმთვალე არ ქონა ხა შეიძლება კარგი რა. ხო, ქონდა მოწეული ნარკოტიკები. არა, შეიძლება არანაირი შეიძლება რამოდენიმე დღის უკან ახლა მოწეული ქონა რაღაც მაგრამ ახლა როგორც ეს ხომ არ გამოიწვა მას მე ხო არ დაემართა ეს. არაფერი აბსოლუტურად. ნარკოლოგიურში მორიგი ექიმს გავესაუბრეთ, პირველ რიგში შევიდა უშუალოდ პაციენტი გაესაუბრა. პაციენტი გამოუშვა მერე და უშუალოდ თავის მეუღლემს რაც მე მელაპარაკა და რა ეს ყველაფერი სჭირდა ამ ბიჭს. თხოვე თავის მეუღლეს ეს ყველაფერი აიხსნა ექიმისთვის. მორიგი ექიმი ვინც იყო თემონა ერქვა სახელი. მორიგი ექიმს ყველაფერი აუხსნა და მორიგი ექიმი გვეუბნება ესაც რაღაცას თქვენ თუ 3000 ლარს არ გადაიხდით დღეს ჩვენ პაციენტს ვერ დავიტოვებთ. რაღაცები ესაუბრებოდნენ, ბევრნი არიან რაღაც სქემა მაქვს. მივხვდი ჩემი მეგობარი ერთი შეხედვით რომელსაც ხვდები რა უჭირს. მივხვდი რომ მარტო არ იყო რაღაცები ჩვენ რაღაც აწუხებდა და გაგიჟების პირას იყო. რამდენი ხანი გრძელდებოდა ეს? აი დაახლოებით რამდენიმე დღის განმავლობაში იყო ეს? მე როცა ეს ყველაფერი გავიგე თლიანი დღე გუშინ წინ სანამ ეს ყველაფერი მოხდებოდა სანამ იმ ღამესვე წავიყვანეთ ჯერ გადაყვანილი იქნა რუსთავში აზოტის კლინიკაში სადაც გვითხრეს რომ ადამიანი უნდა წაგვიყვანა აუცილებლად ფსიქიატრიულში ან ჩვენ ან ისინი გადაიყვანდნენ იყო გადასაყვანი აუცილებლად რაზეც ჩვენ წავიყვანეთ თბილისში მივედით ადგილები არ არისო ჩვენ ყველა ველაპარაკით აუხსენით ყველაფერი ყველა თხოვდა დახმარებას მისი მეუღლე ყველა ვინც იქ ვიყავით მაგრამ ესე გითხრეს რომ ადგილები არ არისო ისევ ნარკოლოგიურში მივედით სადაც მე ვილაპარაკე და სადაც მე გითხრეს რომ უკვე იქ აზრი არ ქონდა რადგან წინასწარი პროცედურები იყო გასავლელი ეგ ფული იყო გადასახდელი არანაირი ნარკოტიკი მას მიღებული არ ქონდა შეიძლება ერთი კვირის უკან რაღაცა ქონდა მიღებული დაწესებულების თანამშრომლების პასუხისმგებლობის ნაკლებობა და უგულებელყოფა და გულგრილი დამოკიდებულება გახდა ამ მძიმე ფაქტის ასე რომ ვთქვათ განმაპირობებელი ერთ-ერთი მოტივი და შესაბამისად უნდა მოხდეს სიღრმეული კვლევა ამ საკითხთან დაკავშირებით და თუ დადგინდება ის რა პოზიციაც უკვე დაფიქსირდა რომ პაციენტზე მათ უარი თქვეს და გამოიჩინეს სამსახურებული გულგრილობა შესაბამისი კანონმდებლობით გათვალისწინებული პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს დღის წესრიგში. კურნალობდა, იმიტომ რომ 3 წლის წინ რაღაცა ცოტა პრობლემები ჰქონდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, იმის მერე აღარც სასმელს ეკარებოდა და ყოველთვის ცდილობდა რომ ხიზლად ყოფილიყო, იმიტომ რომ ათვისნობიერებდა რომ როდესაც ნასვამი იყო, რაღაც არადეკვატური ხდებოდა და ცდილობდა რომ აღარ დაელია ხოლმე. უბრალოდ თავისავთან ჩაიკეტა, სახლიდან აღარ გამოდიოდა, ბოლოს 1-4 დღის წინ ვნახე, ველაპარაკე თქვი ვალერ სადახარ როგორ ახარ და რავი ეს დღეები არ მძინავსო, უძილობა მაწუხებსო და რაღაც ძალიან ჩაკეტილი იყო, რა ვეღარ ვცნობდი თითქოს რომ ეს ვალერი იყო. ქავთარაძეზე მდებარე ფსიქიატრიულ კლინიკას დღეს განმარტებები არ გაუკეთებია, თუმცა გუშინ აცხადებდნენ, რომ ნარკოლოგიურ განყოფილებას პაციენტისათვის თანხა არ მოუთხოვია, ფსიქიატრიულ განყოფილებაში კი ადგილები ჰქონდათ, თუმცა თავად პაციენტმა არ ისურვა მკურნალობა. მე გეტყვით, რომ ვალერი რემაძე ამ დროისათვის დაკავებული არის განზრახ-მკვლელობის მუხლით, მას გამოძიება ძმისშვილის 13 წლის მოზარდის მკვლელობას ედავება, თუმცა არ არის გამორიცხული ბრალი გადაკვალიფიცირდეს პროცედურების მიხედვით. მას შემდეგ რაც ბრალს წარუდგენენ 24 საათში სასამართლო უნდა ჩაინიშნოს და ამის შემდგომ სასამართლომ უნდა ჩაინიშნოს ექსპერტიზამ კი უნდა გასცეს ახლა მთავარ კითხვას პასუხი რამდენად იყო ადეკვატური დანაშაულის ჩადენის დროს და ვალერი რემაძეს ამ დროს ჰქონდა თუ არა ფსიქიკური პრობლემები.